თუ შენზე, სწორად ვიტყვი ხუთიდან ერთ რამეს მაინც წააგე. პირველი. თუ ეხლა ტელეფონი გიჭირავს მხოლოდ მარცხენა ხელით, ეგრევე წააგე. მეორე. თუ შენ ტელეფონში ბოლო ფოტო არის სელფი, მოკვდი სამწუხაროდ. ვინც დარჩით ცოცხლები, უაგრძელებთ. მესამე. აი აქ არის კომენტარების ღილაკი. დააწექით რამდენიმე წამი, ამოვარდება ოთხი ემოჯი. ამ ოთხი ემოჯიდან დააჭირეთ ერთ-ერთს. თუ დააჭირეთ აი ამ ემოჯის, სამწუხაროდ წააგეთ. მეოთხე. თუ ტელეფონის ეკრანი გაქვს გაბზარული, ოღონდ ეკრანი და არა ბრონი, სამწუხაროდ წააგე. და ალბათ ძალიან ცოტა დარჩით ცოცხლები, ან საერთოდ არავინ, მაგრამ თუ დარჩით ვინმე, ვაგრძელებთ. ბოლო, მეხუთე. თუ შენი გვარი მთავრდება ასოზე ა, ნახვამდის, შენც წააგე. დაწერეთ რაზე წააგეთ, ან თუ მოიგეთ ეგეც დაწერეთ, მაგრამ რაღაც ეჭვი მეპარება, თან ძალიან. ხო და გამომიწერეთ, უნდა ავიდეთ 200 000-ზე თვის ბოლომდე.